თბილისის მთავრობა ჩავიდა დღეს აძვში. დედაქალაქის რაიონის გამგებლები აძვის მოსახლეობას ვაშლის მოსავლის აღებაში დაეხმარნენ. საოკუპაციო ზონის მიმდებარე სოფლებში მოკრეფილ ვაშლს მერია შეისყიდის და მზურნელობა მოკლებულთა თავშესაფარს გადასცემს. ვაშლს, რომელსაც ჩვენ შევისყიდით, უმწევთა სასადილოების ბენეფიციარებისთვის შევიძენთ და დავარიგებთ უმწეულთა სასადილოებში. მხოლოდ ჩვენ რაიონში დაახლოებით 4600 ადამიანი მიიღებს ამ მოსავალს და ასე ვთქვათ, ამ ადამიანებისთვისაც შვება იქნება ეს. დღეს არ არის პოლიტიკური კეკლუცობის დრო, დღეს არ არის დრო იმისა, რომ ერთმანეთს საქმე გაუფუჭონ აი ამ ოკუპანტების მიერ ოკუპირებულ ტერიტორიაზე და მე იმედს ვიტოვებ, რომ ყველა ერთად ჩავკიდებთ ხელს და რეალურად მივეხმარებით აი ამ ადამიანებს, რომლებიც ჩვენგან რეალურ დახმარებას ითხოვს. ეს ჩემი მოხმარება კი არა, ეს ქართველი ადამიანის მოხმარება, ეს საქართველოს რომ ვახსოვართ საქართველოს, რომ სადღაც რაღაც გაჭირვებულ ხალხსა ასეთ თანატგომას გვიწევთ.